ჩვენ სწრაფად გადმოვინაცვლეთ სამედიცინო კორპორაცია ევექსის მოსაცდელში. კეტრინი უკვე ოფთალმოლოგთან იმყოფება. ჩვენც გავისინჯებით, ნახავთ თუ როგორი ხედელობა ვართ. ნამდვილად, ოფთალმოლოგი კი კარს მიღმა. მე მინდა წარმოადგინო ქალბატონი ხათუნა ფარსენაძე. მადლობა მომგზანებისთვის და დავიწყოთ დიაგნოზს. სიმართლე გითხრათ, მე ვიცი და ახლობი ჩემი დიაგნოზი, რომელიც რამდენიმე წლის წინ დამისვეს, თუმცა არ ვიცი რამდენად ზუსტად დამინიშნეს შემდეგ და გამომიწერეს ის სათვალე, რომელიც მე სამწუხაროდ ვერ მოვირგე, ამიტომ ძალიან დიდი სიამოვნებით გადავამოწმებდი, აი მაშინდელ ვთქვათ დიაგნოზს. რა დიაგნოსტიკური საშუალებები არსებობს და რას ვხედავთ ჩვენ ხო? ეს არის ბანალური როტის აპარატი, რითიც იზომება მხედველობის სიმახვილე. პირველ ეტაპზე, როდესაც პაციენტი მიდის ხოლმე კლინიკაში, ძირითადად ჩივილი მაინც არის მხედველობის დეფიციტი, ანუ ძირითადად მოგმართავენ, როცა უჭირთ მხედველობა. ამიტომაც პირველი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ვამოწმებთ ხოლმე მხედველობის სიმახვილეს. ვაკეთებთ ობიექტურ. ასაკობრივი შეზღუდვა აქვს, მაგალითად, 5 წლამდე ბავშვები, რა თქმა უნდა, 0607 0607-ია მათი მხედველობა, ანუ სადღაც 70-80%, ეს ითვლება აბსოლუტურ ასაკობრივ ნორმად. უკვე 6-7 წლის ასაკიდან ჯანმრთელი ადამიანი უნდა ხედავდეს ერთეულამდე, ანუ 100% უნდა იყოს მისი მხედველობა. როგორ ასაკამდე? არა, ეს უკვე ამაზე ასაკი შეზღუდული არ არის. შესაბამისად 40 წლიდან უკვე იწყება ასაკობრივი ცვლილებები, თუმცა ის შორის მხედველობას არ ეხება. ეს არის ახლო მხედველობის პრობლემა. ეკატ კეტრინი არ არის ჯერ 40 წლის, არც 30-ის. მოდი შევამოწმოთ. შევამოწმოთ კეტრინი მაშინ. ბატონო, დავიწყოთ მე გეუბნები. არ დახუჭოთ, იმიტომ რომ მე შეგვიშლის ხოლს მარცხენა თვალზე დაიფარეთ ხელი. ოღონდ არ დახუჭოთ, არც მარცხენა თვალზე. არ დახუჭო? კი ბატონო. N ესო ვკითხულობ? N M A. არა, მე რასაც გაჩვენებ. ა თქვენ რასაც მოჩვენებთ? კი ბატონო. D. იმუნის უერ ხედავს. L, მაცადენ ანიკო კონცენტრაცია, F, V, აი ხა მანდო G? არა, არ ვიცი. მარ მაგ მწკრივში შანსი არ არის. ტყილა რომ არ წაგართოთ დრო, C, D, Y, Z, B. B, ნანიკო. კარგი, მაგ მწკრივში ტყილა მეკითხებით. კარგი, დაგვასწრებთ. კარგი, პრობლემა. მხედველობა 60% აქვს და ამის შემდგომ უკვე ჩვენ გადავდივართ დამატებით კვლევებზე, ვიწყებთ კვლევას, რომელი ტიპის მხედველობის დარღვევასთან გვაქვს საკითხი. ანუ სათვალე ყველა ვარიანტში მჭირდება, თუ მაინც აი დამატებითი კვლევები შემდგომ. იცით როგორი სიტუაცია? დამატებითი კვლევების შემდგომ, როცა პაციენტი უკვე პირველად არის ექიმთან და მას მანამდე კვლევა არ აქვს ჩატარებული, უმჯობესია იმ პერიოდში მიღებული მონაცემების საფუძველზე დაენიშნოს კურნალობა, რომლის ფონზეც, რომელსაც ის პაციენტი გადის სახლში 2 კვირის განმავლობაში და შემდგომ უკვე ამ კურნალობის ჩატარების შემდეგ მოგმართავს ხოლმე და რა თქმა უნდა მონაცემები იცვლება, იმიტომ რომ ახალგაზრდა ადამიანის თვალი ამდენ დატვირთვას ვერ უძლებს და ხშირად ყალიბდება ხოლმე აკომოდაციის სპაზმი, ანუ ის კუნთები, რომლებიც მკაფიო მხედველობას უზრუნველყოფენ, აქტიური მუშაობისას იტვირთებიან, იღლებიან და შესაბამისად ამისად მხედველობის გარკვეულ წილად დეფიციტს ეს იწვევს. ამიტომ ამ კურნალობის ფონზე სპაზმი იხსნება, რეალური რეფრაქციული პათოლოგია უკვე ვლინდება 2 კვირის შემდგომ. რამდენად შეიძლება ვთქვათ ამ კურნალობის შემდგომ? არის, ახლა აკომოდაციის სპაზმი 60% უცებ შეიძლება გახდეს. როცა აკომოდაციის სპაზმია და სხვა დეფექტი არ ვლინდება და მხოლოდ აკომოდაციის სპაზმი და მიოპია გვაქვს. დიახ, მიოპია გვაქვს, მაშინ უკვე შეიძლება აბსოლუტურად 100%-ამდე აღდგეს პაციენტის შემთხვევა. მაგრამ შეიძლება არის ხა შერეული ასტიგმატიზმი, თავიდანვე ვლინდება, ან მარტივი მიოპიური ასტიგმატიზმი, ან ჰიპერმეტროპიული, რა თქმა უნდა, 100%-ზე აღარ არის საუბარი, მაგრამ პაციენტი იგრძნობს კომფორტს, მოეხსნება მას სპაზმის ფონზე ჩამოყალიბებული ისეთი ჩივილები, როგორიცაა თავბრუსხვევა, გულის რევა, თავის ტკივილები. ესენი მოეხსნება და რა თქმა უნდა, ის მკურნალობა მისთვის მაინც კომფორტული იქნება და შესაბამისად 10-20%-ით შეიძლება მხედველობა. ხათუნა, ხათუნა, მე როგორც ახლა თქვენმა ასისტენტმა ამ შემთხვევაში, მიხვდი კეტრინი არის თქვენი პაციენტი, გარდაუვალია რომ ის თქვენთან მოხდება აუცილებლად, შემდგომი კაბინეტთან გველოდება სოფიკონ არჩევაშვილი, რომელსაც ახლა გამოვიყურებ. შენ ახალგაზრდა ხარ, ჯერ შანსი გაგგადმოდი. თქვენ გადაინაცვლეთ კოლიდორში თუ შეიძლება. კი ბატონო. მე მაქვს პლუსი, როგორ ქვია, არ ვიცი, რაღაცა ვიცოდი, ჰიპერმეტროპია. დიახ, ეს არის შორს მხედველობა ხალხისთვის გასაგებია. დიახ, შორს მხედველობა. აი, ნახოთ როგორი შედეგი. აბა დაიფარეთ მარცხენა თვალზე ხელი. არ დახუჭოთ. არ დახუჭოთ. B H D
W თუ არ ვწდები. P აი მანდ უკვე ცუდა თავარ. ინგლისით გადაიტანეთ, თქვენთან 80%-ია. 80%? ეხლა რა ვქნა? მეორე თვალზე გადაიტანეთ. დედო, ზობიკო, კი ხარ ჩვენზე დიდი, მაგრამ ხედელობა უკეთესი გაქვს. თვალი მახვილი. D N დიახ. N არ ვიცი. 100% მიორდება. აქაც 80%-ად ჩავთვალოთ. გამიშერთი მე. აი, აი, შემდგომი კაბინეტი. კეტრი, რომ მეუბნებით ბებერი ხარო ხო? ჩვენ არ გეუბნებით, სულ შენ გვახსენებ ამას. ჩემთვის მკურნალობა? ექიმო? თქვენთვის მკურნალობა, რა თქმა უნდა, არის გარკვეული პრეპარატები, რომელიც მხედველობის გაუმჯობესებას იწვევს. აბების სახით ასაკი შეზღუდული არ არის, ნებისმიერი ასაკიდან შეიძლება დაინიშნოს წვეთები 40 წლამდე. აბი გასაგებია, მაგრამ სოფიკოს ეხა ამ შემთხვევაში სათვალე ჭირდება. მეც მაინტერესებს. სათვალე ჭირდება. ჭირდება, კი. და დამატებითი გამოკლება სიღრმისეული, რომ დადგინდეს ეს ხარისხი ამ ყოველთვის, ხო? ლინზები? გამოდონი ნანა ხაზარაძე. პირველ ეტაპზე როცა დიაგნოზი დაისმევა და მკურნალობა ინიშნება, ეს არის სათვალე ან კონტაქტური ლინზა. პაციენტის ასაკის გათვალისწინებით და მოთხოვნის გათვალისწინებით დღესდღეობით ძალიან ბევრი პაციენტი ითხოვს ლინზას, თუმცა იმ ლინზას თავისი რაღაც პატარ-პატარა გვერდითი ეფექტები აქვს რქოვანის დაავადებისთვის. რა, რა, კერძოდ, იმიტომ რომ მე ვხმარობ. ალერგიული რეაქცია გამოიწვიოს. ცულის და შესაბამისად შეიძლება დროთა განმავლობაში შრალი თვალის სინდრომამდე. მაგრამ არსებობს რაღაც წვეთები ესეც. არსებობს წვეთები, რა თქმა უნდა, ამიტომ ლინზის მოხარებამა პაციენტმა აუცილებლად ლინზის ამოღების შემდგომ უნდა ჩაიწვეთოს. ყოველდღიურად ან დღეგამოშვებით მაინც. ხელოვნური ან ნატურალური ცრემლები. ამოღების შემდეგ? ამოღების შემდგომ, თუმცა არსებობს უკონსერვანტო ლინზაზე დასაწვეთებელი წვეთებიც. შემდგომი პაციენტი ქალთან ნანა ხაზარაძე. ნანა ხაზარაძე, მოვედი შრალი თვალის სინდრომით და ხედელობაც მიჭირს. მართალია გითხრათ. შრალის თვალის სინდრომი საიდან ეს? თვითონ დაიდგინა ეს. თვით განსწავლული. არა, არა, ეს ოფთალმოლოგმა მითხრა, ეს მოგონილი არ არის, კი. კარგით. აბა N C F L F V G H არა, ეს H გვერდზე იყო P. გადავიდეთ 70%-ზე. რამდენი? 70. 60, 70, 80. ვეღაც ურევს. D Y Z B G აქტეთოლში უფრო მიჭირს. H V აქაც იგივეა. 70%-იანი მხედელობით ვარ. გაიკეთეთ აბა. კეტრი! ბედნიერი ხარ. რამდენი დაწესით თქვენ სათვალესაც ატარებთ? მე სათვალეს ვატარებ, კი. ოღონდ მე ასტიგმატიზმი მაქვს, მე შორსაც მიჭირს ხედვა და კითხვას მიჭირს. რა თქმა შეიძლება ჩვენ შევამოწმოთ თუნდაც როცა პაციენტი თქვენთან მოდის, ხო ხა ნანეკოს თქო სათვალე გაიკეთოს და სწორად არის თორე სათვალე შერჩეული. მოდი აბა ესეც გავაკეთოთ. მოგვიტანეთ თქვენ სათვალე და ჩემი სათვალე. და შევამოწმოთ აბა ნახოთ რამდენად 100%-იანად მაქვს შერჩეული. ისე თუ მოქმედებს, მაინტერესებს, აი ასეთ დროს თქვა რამდენად დაძაბულია ხო ჩემი თვალი, იმიტომ რომ მე მაგალითად გუშინ სულ რაღაც რამდენიმე საათი მეძინა მთელ დღეღამეში და დღეს ცოტა ვარ გამოუფიზლებელი და არ მოძინები დიაგნოზი. ეს მუშაობს, ეს შეიძლება რომ ვთქვათ უკეთეს შედეგი მქონოდა დასვენებულზე და გამოძინებული. რა თქმა უნდა, როცა ძილის რეჟიმი არის დარღვეული, როცა თვალი დღის განმავლობაში ძალიან იტვირთება და ამის ფონზე შეიძლება გარკვეულწილად მხედველობის გაუარესება გვაჩვენოს, როცა ექიმთან მოდის პაციენტი შემოწმებისას დასვენებულ თვალზე. რა თქმა უნდა, უკეთესი 70%. ა თურმე რა ამბობდა ნახე. ეთქვი რომ ასე მე ხუდა დაარჩევთ მოეგო, მაგრამ ვერ მოგართვით კეტრი, გავაგზავნეთ საათი. ნახოთ, აი დიდი კონკურენცია გაჩაღდა ჩვენს პაციენტებს შორის. მოიცა, აქ ვერ ხვდები, ერთზოდ კითხვა მაქვს ექიმო. ზედანაწილით უნდა გამოვიხედოთ ქვედათ, მე მეკითხე ალინზა, რომელიც ქვედა საკითხავია, ზედანაწილით. ანუ ზედანაწილით, კარგი. F მოდი შეიძლება გავიგე. სრული სერიოზულობით, სრული სერიოზულობით. ბასტი ბუბუს ბუზგევ ხარ. H არ O დედოს ვერ ხედავ 7 ზეთი მე ვხედავ მაგას ზეთი B L არ ვიცი არა ნარიკო სათვალე თუ უფრო ვერ ხედავ თუ აკუთ ერთი წუთით მომშვენ ხატუნაში ახლა შეგუების მომენტში ამიტომ რამდენი ხანი გრძელდება არ არიყინებს რამდენი ხანი გრძელდება ასტიგმატური სათვალის შერჩევა ძალიან ესა შეჩვევა არის ძალიან რთული ხშირ შემთხვევაში ვეუბნებით ხოლმე პაციენტებს ნუ რაც დაბალი ასაკი მით მარტივად ეჩვევიან ასაკის მატებასთან ერთად უჭირთ ამიტომ ვაფრთხილებთ ხოლმე პაციენტებს რომ პირველ რიგში როცა ასეთ სათვალეს ღებულობენ
ისარგებლონ ჯდომითი მდგომარეობები, ან კომპიუტერთან, ან ტელევიზორთან, ან წერაკითხვის დროს და უკვე როცა ასეთ სიტუაციაში შეგუებას აღწევენ, მერე მოძრაობის. ეს თორე მოძრაობისაც ხშირად არის ხოლმე კიბეები დაბრეცილია, და დაბრეცილია და აბიდანვე მოძრაობით და დინამიკაში არ უნდა დაიწყოს. ხო, ან ვერს უჭირს, ამიტომ მე მაგალითად ჩემ პაციენტებს ასე ვურჩევ ხოლმე, ესეც ინდივიდუალურია, ზოგი ეგრევე ეუბნება, რომ უნდა იარო და ამას შეგუება რაღაც გვერდითი ნიუანსები. ანუ თქვენ ირჩევით თქვა თავი და პირველ ეტაპზე რამდენი საათი არის თქვა საჭირო რომ ეკეთოს? იცით რა არის ამ მდგომარე სიტუაციებში, დრო შეზღუდული არ არის, უნდა ეკეთოს, მაგრამ დიახ, მოძრაობისას აქვთ პრობლემები, იმიტომ რომ იგივე საჭესთან შეიძლება დაჯდეს თქო. ჯერ არ გაიკეთოთ საჭესთან. ანუ თორე გზამო გეჩვენებით ხაც კიდევ ერთი პაციენტი მყავს მომზადებული მამრობით ისკესის 25 წლის. მე არ მინდოდა დაჯექი. დაჯექი. არასოდეს არ შემომწმებია, მაგრამ მეჭვი. მართლა? მეჭვი არ მეპარება რომ აქვს აბსოლუტური ნახავთ ეხლა. მე შენს კი ვარ, მიდიება. ცოტათა ჯემი საქმე. ეი, ეი, ეი. შენზე უარეს დღეს. მე კიდე ვენდე თქვენს ახალგაზრდა ასაკს და ქვემოდან დაიწყე შემოწმება. ფი. ეი. ნუ კარნახო. ეიჩი. აი, მაქ ვერ ხედა. მან პატარა უნდა იყოს. 80. ჩემს ავით ახაშია. 90. ეს თუ გავითვალისწინებ დღის და აღნიშნული რეჟიმი. წესიერად დაიფარე. ვი. იჭიტება. პი. დი. ეიჩი. დი. რამდენი? 100%. მე მგონი ყავს ვაჯობე, ხო? ბიზინი 100%-იანი მხედველობით გამოირჩევა. ჩემპიონი. მაგრამ შევარდა. მახული თვალი ისე ექიმ სჭირდება. გასაგებია რამდენი წლის არის, რამდენი წლის. მე სათვალე ანუ ჯერ არ მჭირდება. თქვენ არ მჭირდებათ სათვალე. ხო, დაანონსეს პირველ გადაცემაში, რომ რამდენი წლის ვარ უცხოლობა. კიდე რაიყო, რას მაგა? 35-ის. და 35-ის რო ვიყავ მე თქონდა. მახული არ გადაცხებს. არ შემაწუხებს პრობლემა 40 წლამდე. პრობლემა შეგექმნებათ 40 წლიდან. ეხა დოგმა არ არის, მაინდა მაინც 40 წელი, 40 წლიდან იწყება ჯანმრთელი ადამიანის თვალი სამწუხაროდ, რომ 40 წლიდან ძალიან შედიანი დიაგნოზია. ასაკობრივი გუნთის მოშლა. აი და აი ხა აქ ალბათ ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ჩვენ ხა მთელი დღე კომპიუტერთან ვზივართ. ეს არის ჩვენი განუყოფელი ნაწილი. აი ნანიკო სულ თვალი აქვს iPad-ში, iPhone-ში და ასე და ასე შემ. ხო არ გაახალგაზდავა ამან, სოფლიო სტატისტიკა არსებობს, რომ აი ზოგადად გადმოიწია და 40 წელი არის. ამას რომ გეტყვით. არა, ეს არ გაახალ, ამაზე არ უმოქმედია ამ ტენდენციებს, არა, მაგრამ როცა მე ვსწავლობდი, გავდიოდი ოფტალმოლოგიას, მაშინ ყველა წიგში ეწერა, რომ ბავშვი იბადება ჰიპერმეტროპი. ანუ ძირითადად ყველა ბავშვს აქვს პლუსი 5 წლამდე. მაგრამ დღეს ეს მონაცემები ასე არ არის. შეიძლება ბავშვი მოგიყვანონ 1 წელი წლინა ხევრის 2 წელი და უკვე იყოს უკვე მიოპია, ანუ ახლომხედველობა მოყალიბებული. ეს ალბათ უნდა დავაბრალოთ იმას, რომ ჩვენი ბავშვები აღარ გვემორჩილებიან და საწმოსაც კომპიუტერის წინ აჭმევენ მშობლები. ეს ძალიან საინტერესო. აი ხშირად ძალიან. და ნუ კომუნიკაცია ცხოვრების პირობების გაუმჯობესება. აი ჩვენი კამერები და განათება და რაღაც არ მოქმედებს თუ და? განათება მხედველობაზე არ მოქმედებს, მაგრამ განათებამ ნუ რა თქმა უნდა რაღაც ჩრდილებს ქმნის და შესაბამისად უფრო მეტად ძაბავს აკომოდაციის კუნთს. გაიგეთ ღმერთებო. შესაბამისად გარკვეულწილად იწვევს დისკომფორტს დღის ბოლოს მაგათ თავს. აი ბავშვზე რო ახსენე, თქვენ მე ძალიან მაინტერესებს. აი მშობელმა თქვა, აი ნანიკოს ყავს მოზარდი, სკოლის მოწაფე. აი როგორ დედამ, როგორ უნდა მიხვდეს, რომ ის შვილს შეიძლება ჰქონდეს მინიმალური ცვლილება? რას აკეთებს ამ დროს ბავშვი? ახლოს უჯდება ტელევიზორს, ახლოს მიაქვს მობილური. კი ბატონო. თუ თავის ტკივილი აქვს, მე ხშირად ვაწყდები, ამას თუ თავის ტკივილი დადიან ექიმებთან. სამწუხარო ძალიან კარგ თემა შეეხეთ, მე სულ ხშირად ვამბობ და არ აი ძალიან გავიმცდი, თავის ტკივილით ბავშვი ძალიან გვიან ხვდება ოფტალმოლოგთან. ძირითადად ნევროლოგებს და ხშირ შემთხვევაში მოიყვანებენ 6 თვის მერე, 1 წლის მერე და აღმოჩნდება, რომ თვალიდან არის ეს პრობლემა წამოსული და ამ პერიოდში დაგვიანებული არ არის, უბრალოდ ბევრი მკურნალობა აქვს. დაიკარგა და ბევრი წამალი მიიღო. ქაბატონ ხატო, ჩემ შვილსაც აქვს პრობლემა მხედველობის, მას გამოუწერეს სათვალე და მესამე დღეს სკოლიდან დამირეკესო, თქვენი ბავშვი მოიწამლა, მას რეალურად გული აერია. მე პირდაპირ ვთხარი, რომ მოხსენით სათვალე. ეხა მე გეტყვი, ანუ მე ზემოთაც აღნიშნე, რომ პირველ ეტაპზე პირველად იკვლევისას უნდა შევეცადოთ არ დაუნიშნოთ განსაკუთრებით ბავშვებს სათვალე. იმიტომ რომ ეს შეიძლება იყოს გადაღლილი თვალის ფონზე, ან ცრუ მიოპია, ან აკომოდაციის სპაზმი. მივცეთ ჩვენ ბავშვს სათვალე, რომელიც რეალურად მას არაფერში არ სჭირდება. ძველი ტენდენციებით იყო შემთხვევები, როცა ბავშვებს ჰქონდათ რაღაც ესეთი აკომოდაციური ჩივილები და აძლევდნენ პლუსურ სათვალეს. ესეც არ შეიძლება, თუ არ ჭირდება, არ უნდა მივცეთ. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მისთვის არის ზედმეტი და გამოიწვევს გულისრევას, თავბრუს ხვევას, ღებინებას. ამიტომ უმჯობესია ისევ ჩვენს წინამორბედ
ძველ მასწავლებლებს დავემორჩილოთ, გაუკეთოთ ეს ორკვირიანი კურსი, ატროპინით იქნება გაუმჯობესდება თუ არა. ანუ არ ვიჩქარო, სანამ საწოლობდე მივალთ. ციკლოპლეგიის გამომწვევის საშუალებებით, ანუ რომ ეს საშუალებები იწვევს ამ კუნთის მოდუნებას, გუგის გაფართოებას და შესაბამისად ამ აკომოდაციური დაღლილობის მოხსნას და მე ვცეთ რეალურად რა, მონაცემი წამოგვიტივტივდება კურნალობის შემდგომ, იმის მიხედვით ვიცით ეს კურნალობის კურსზე მე თვითონ ვიცით. ხო, ანუ რა ამაზეც იყოფა აზრი, მაგრამ რეალური გამოცდილებით ასე გამოდის, რომ როცა პირველადად მიდის ბავშვი და პირველივე კვლევის დღეს ენიშნება სათვალე, ხშირ შემთხვევაში ისინი ვერ გუობენ მას. ნუ ჩემს გამოშვა და მე მას ვუთხარი, რომ მოიძრე სათვალე ის დღეს უსათვალო ცხოვრობს. ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ დღევანდელი სტუმრობისთვის. ასეთი საინტერესო დიაგნოზებისთვის, რომლებიც თქვენ განმოდის. 60, 60, 70 და 80. არა, მე მაინც არ ვკარგა იმეც, რომ გადავიმოწებებ და უფრო მაღალი მაჩვენებ. დასვენებულ თვალზე. აუცილებლად გაიარეთ კოსმოსში. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ კი მომავალ კვირამდე გემშვიდობებით, მომავალ ხუთშაბათს ისე